David Lambatze. Irakli Vastangishvili. Da Georgi Canelice. მოგესალმებით ეთერშია კაცების შოუ. როგორ ახართ? კარგად, თავად? არის რავი ახალი თქვენს კი. არაფერი ისეთი. თევზაობის სეზონი დამთავრდა ფაქტიურად და დაიწყო გრიპების სეზონი. გრიპები გავიდა თევზი და შემოვიდა გრიპი. და ეს არის, ეხლა არის გაგანია ნადირობის სეზონი და სხვა ჩვენი სტუდიიდან 4 ვიყავით სანადიროდ და რა თქმა უნდა 4-ვე დარწმუნებულია რომ ჩვენგან რომ ის არის ნამდვილი მონადირე. ამიტომ ყველას დავასწარი არ მითქვია მათთვის და ჩუმად მარტო ის სურათი ამოუბეჭდე რომელზეც მე ვარ. შედამპალო. აი ქვემოთ რომ წევარ მე ვარ და ეს მკვდარი ღორი სადიპო. ამ მკვდარ ღორთან ბევრი მონადირე ვიცი რომ სურათია გადაღებული. ეს ეხა ყველაზე პოპულარული ღორია ბოლო პერიოდში. ხო, მე რო არ იყო საქ ინსპექციის მოსვლა, ყველაფერი ლეგალურად მეურნეობაში, ასე რომ ამის გარდა, ამ სურათის გარდა, რა თქმა უნდა, ბევრი სახალისო რაღაც ახლდა ამ ყველაფერს, ძირითადად სახალისო, თორე ეს ხორი არც ერთს არ მოგვიყვია სიმართლე თუ გაინტერესებს. თავისით მოკდა, წნევა ქონდა საწა. ესენ მისდევდნენ ადელფანით. ვერ მიუსარეთ. კაპანამ პულსი რო გაუსინჯა, თქვა რა 5 წუთით ადრე რო დავწეოდით, გადავარჩე. ხო და მოკლედ ერთ-ერთ იმაზე ესეთ ნადირობის ეტაპზე, ხო ლაგოდეხში ვიყავით მეურნეობაში და იქ ერთ-ერთ ეტაპზე იყო რომ პატარა გოჭი, ნუ ღორის ბურვაკს რო ვეძახეთ. ბურვაკსა და გოჭი შორის, როგორც მე გაირკვა იმდენად პატარა იყო რომ აღწერეს რომ გოჭი იყო. ხო, რატო იყო გოჭი და რატო იზახთა ბურვაკიო, მეგეც მე რეგეც გასაგებია, ხო და ეს გოჭი იყო თუ ციყვი? მოკლედ არავინ არ იცის რა იყო, შეიძლება ვირთხაც იყო, გამოხტა გიორგი მესროლა, ძალიან კარგი მსროლელია და ამჯერადაც აცილა. და გიორგისთან ერთად იყო მისი მეგობარი, რომელიც ძალიან კაი ბიჭია, უბრალოდ ნადირობა არ უყვარს. და ჩვენთან ერთად სიარული უყვარს ტყეში რაღაცა და ფოტოაპარატით დადის ხოლმე და ნუ სურათებს იღებს და რაღაც უყვარს ოფროუდი სიარული ტყეში რაღაც. და გიორგი ვერ მოარტყა გოჭს, ვერ მოასწრო ბორტმა და იმან მოასწრო და სურათი გადაუღო. მართლა არო მოდიოდნენ მე იქაურები გოჭი. აი და იმ სურათზე გოჭი ეჭყანება გიო. არა და ის როგორ არის ხო ძალიან ჩქარა რომ მოძრავს, ნუ მოასწრო და გადაუღო რა და ცოტა ბლარშია რა ეს ის სურათი და რომ მოდიოდნენ იქაურები და მართლა იყო გოჭი კი არა ალბათ არ იყო როგორ არის ყო აი სურათი და აი იყო მე ეს გაბლარული იყო გიორგისთვის რომ ხასიათი გამოგვეკეთებინა მეუბნებოდი რომ გოჭი სული იყო. და იმიტომაც ტყვიამ გაიარა სულში. ხო და შორის ხო, ნუ ღორი მოუკალით, სურათიც გადაუღეთ, შენ გელი ნახე. აქედან წაიყვანეთ ღორი თუ იქ დაგახვედრეთ. არა, ხელა ღორსა წაიყვანა. იქვე დაგახვედრეთ, დიდი ღორი გაგდეთ, ჩამოდით სურათი. ჩემ შემდეგ ჯერზე იმას გვახვედრებენ, ეს ღორი ყადია და გამოსაყოფი თავი. გადაიღებ სურათი. არა, ირაკლი გელი ნახა. გელმაც ნახა. გელმაც ნახა ირაკლი. ისეთ ადგილას. ეხლა მგლების შოუში ყვება, რომ ირაკლი კაცების შოუში რომ ირაკლი. ჩემთვის მოვიდა კაბადაზე. ამ გელმა ისეთ ადგილას ჩაიარა, რომ მესროლა ან მოკვდებოდა მგელი, ან მოკვდებოდა ჩვენი მეორე თანამშრომელი ვახო კაკაური. და იგივე ორივე რო ერთად მოგეკლა ერთი გასვლით არ ქონდა, ხო შანსი? მაგის შანსი ვახოსაც ქონდა, ამიტომ ერთმანეთი დავინდეთ და ეხლა უკეთესი მეგობრები ვართ. რატო არის როლე ვახოია შეგეცადა თუ მგელი რო წითელ წიგშია იმიტომ. აა ნახე რა ეშმაკური შეკეთ. ველოდი ამ შეკითხვა. ხო და გიორგი ორი ნახა, ირაკლი მგელი ნახა, მე მოუკალე. სამი კოღო. აუ რამხელა კოღოები იყვნენ? აი კოღოს როგორ მოარტყი მართლა? დანით. აკუცა. არა, მართლა ის იმხელა კოღოა, რომ ხელი გამისდა თოფის სასხლეტში არ ეტეოდა თითი. მაგიტო ვერ მოკვდა. არა, არ ჩამოვიყვანე, არ ვჭამ კოღოს. იქვე შევწვით. არ მიყვარს ეს ნადირობა რა. შენ ძირთან ცოკო.
Amazonidan gamoiçera kalata da dana. Specialurat sokostvis, kho ari. Soko ka. Da kamuflajis format. Eg rato kaekceo is soko tuats. Ro dainakhos ro modis. Ko kamuflajze ra forma, ki tsvimis forma. Tsvima modis, tsvima da sokoebi chtebi. Tan ise dadis ro gonia ro epareba. Tan es ise dadis sheileba kaekce soko. სოკოსაც უყوار ვარ. ანუ რაში გამოიხატებ? აი, ამოდიან. არა, იცი, სოკოს ისა. და არასდროს არ გარბიან, მე რომ ხედავენ, მელოდები. და არც საშიშია. ჰაჰა, მაქსიმუმ ხელი გაიჭრა. არა, არა. სოკოს ყეფ არის ყველაზე საშიში ჩვენი ჰობებიდან. ну ту чамки თევზის მოკლული კაცი მე არ მენახია და აც ნადირის და სოკოს უამრავი ხავს და ხოცილი ნადირის როგორ გააპარა არც ნადირის ნადირი ხა რამდენი კაცი გაგიგია რომ ნადირმა მოკლა რამდენი საქართველოში სოკოზე გამახსენდა რომ რაც ეს ახალი პრეზიდენტი აუჩიეთ იმის მე წვიმა არ მოსულა აღარ ამოდის სოკო. ესეთი პარალელი ვინმე სოფლიოში რამეზე გაუკეთებია? ო, ახალ არჩეული პრეზიდენტი და გვალვა. მე მგონი გავზამთარში და ბავშვობა ეკონომიკაზე როგორ იმოქმედებს? ვარდნა გვაქვს ბიუჯე 2%-იანი თუ რაღაცა და ვინმე. აა, გასაგებია თქვათ, ქოლგების შემომტანები დაკოტრდნენ. კი, და სოკოს შემგროვებლები. მეთევზებს არა გვაქვს პრობლემა. თქვენ? მე რა გეხერა აბა, რა პრობლემა. იყო გაგიჟებული უბრალოდ ერთი წელა, ორი, ცოტა გამბრალდა. რა დრო მოვიდა, იცი? ბავშვობაში მამაჩემი ძმაკაცები რომ მეუბნებოდნენ, რომ უღრუბლო ზეცას გისურვებ, რომ დელი ცხოვრება, აი ეს დროებია. უი, ისა საინტერესო სადამ მივალთ, იცი? მე რა მგონია, რომ ეს გოლები თუ გაგწელა, მე საკაშულს ერთი ცხვარი უნდა დაუკლათ. წვიმა გამოუშვი ნიშა. თუ ინებებს? კი, ვიღაც მითების რო ჯერათ ხო დაიჯერე, ნუ საკაშული წავიდა, წვიმა წაიღო. დაეპატრონა გოლი. კიდე რეები წაიღო. რა არ გქონდა? ხალხა კიდე რეზიდენცია. აა, რეზიდენციაში არ არის. ჩეკაკუხილი. ყველაზე აქტუალური ახლა არის, რომ რეზიდენციაში არ შედის ახალი მთავრობის არც ერთი, ანუ არც პრეზიდენტი, არც ახალი პრემიერ-მინისტრი არ შევამან. რატო დაწყევლილია? აა, იძახიან რომ ძალიან ძვირი დაჯდაო. და არ ღირსო ესეთ ძვირათო, რომ შეგინდით იყოს ჯინოვნიკიო და აპირებენ რომ ტექნიკურ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს გადასცენ. რომელიც ერთ-ერთი ერთ-ერთი ვერსია. კიდე იყო რაღაც ვერსიები რამოდენიმე, მაგრამ ბაგრატიონებს მივცეთო, ვიღაცა რეკავდა რადიოში და მე მგონი ბაგრატიონი იყო თვითონ. ხო, კიდე ის არის, რა ქვია, გამოცხადდა რომ ინაუგურაცია იქნებაო არაპომპეზურიო. ანუ ძალიან ისეთ ვიწრო წრეში. არავის არ და ვისაც გავახსენდებით მოვიდეს. სახში რა კარტოფილი შეწვავენ რაღაცა. რაც ექნება თამოიტან. ორკესტრი და რაღაცა არა, მეგობრები. იმე თუ დარეკავს, მაგ დღეს არ აიღებენ, რომ ხო იცით რაღაცა გილოცავ რაღაცა და თან იქნება მოიერო და ამოვა ხალხი, ამიტომ არ აიღებენ ტელეფონს. შეიძლება გავიდნენ ქალაქიდან. ქალაქ გარეთ ექნებათ? არა. ნიშას ბოლო ინაუგურაცია შვით ქალაქში ქონდა თუ რაღაცა გეთქვი. დარბოდა და დაზდევდნენ ის. ნიშას გაახსენდა. აქ არ იქნებაო. ხო და ანუ იქნება ვიწრო წრეში. ხო, ორკესტრი არის. ანუ გამოსასვლელი. ორკესტრი არა, ხო, ვიღაცა გიტარიანი მეზობელი ამოვა და რაღაც ქალაქურებს, რაც ყველა მიცის. რო აყვეს ხალხო. და მეორე დღეს იქნება ინაუგურაციის ნამცეცობა. ხო. თვითონ პრეზიდენტიც ისე იქნება სპორტულებში და ჩუსტებში. თავისუფლად. საჩუქრები ძეგეთი. და სადიხტიან იმ და საჩუქარი ძეგეთი იქნება, რაღაცა იმას მისცემენ. ციგნი, კარგად ნახმარი რაღაც. კი, ციგნი, რაღაცა პერანგი, საფერფლე. მაგარი საჩუქარია საფერფლე. პრეზიდენტს რომ მაგარი. რაღაცა გაურკვეველი ვაზა არაფერში რო არ გჭირდება. ის იმასაც რო ვიღაცა მაჩუქა. ხო. ძირითადად მაგ ვაზას ეგეთი ისტორია ხო? მე მელოდები რამოდენიმე ეგეთი ნაჩუქარი მაგ. როდის დაგიბრუნდება? ხო, მელოდები როდის დამიბრუნდება?
მოვნიშნე. დიდი შანსია რომ ჩემთან გატარებულია. კი არის რაღაც კატეგორია ჭურჭლის და იმის რომ ეგეთი ის არის. ანუ ჭორივით არის, ჭორივით. ხო, არავინ არ იყენებს. გამოუშვეს ის რაოდენობა, რამაც ფულივით არის ტრიალეთ ხა. ერთი ვაზა. ძო, კიდეც ის იყო, ძალიან საინტერესო თემა იყო ეხლა რომ მეფე უნდა ყავდესო და მონარქია უნდა აღადგინოთო. ხო, ხო, ანუ ის არ ვიცი რა ქვია, ბავშვი რა ქვია? რატო იცინი თქვენ? რა რესპუბლიკელები არიან შეკრებილი? ტენდენციური რა ქვია რა და რა დაარქვის, არ ვიცი. არც მე არ ვიცი. დამნიშნულობა. დამნიშნულობა, ნუ მეფე რა. სანამ მიახცევს ასაკამდე გავიგებთ იმე. რაც მეფე რა. ეხლა, ეხლა არის უფლისწული? ხო. ნუ ვისაც გონია რომ მეფე გახდება, იმათ უფლისწულია, სახელი არ ვიცი და მეფე არ არის, უფლისწულია, ვარა გამოდი. საუფლისწულო? ხო, მოკლედ, ნუ ბავში რომელიც მონათლეს და აღვადგინოთ მონარქია და იყოს ჩვენი მეფეო. გარკვეული კატეგორია ხალხი იძახს. ხო. ისე უნდა გვყავდეს ახლა ერთი მეფე უნდა გვყავდეს. რატო ერთი? რაცა ესეთი ამ დროში მეფე რაღაცა აუ. არა, რატო ახლა ეგრე დედოფალი ყავთ ბრიტანელებს და ხო, მაგრამ იმათ ყავთ და ყავთ და ჩვენ ახლა რა ხდა მეფე? ჩვენ გასული იყო, ცოტა ხანი დაბრუნდა ერთი. ამის თუ ესე მაჩალები ხო არ ვიქნები. მეფე რო თანამედროვე ცხოვრებაში ჩაერთვება რაღაცა ეს. ან მეფეს რო იუნიკარდის მესიჯი მიუვა რაღაც ხო არა. არა, რა. არა, და ხო ყველა ვარიანტი მიუვა. არ ექნება მობილური და არ მეუვა. აჰა, მეფეს მობილური არ აქვს უკვე ცალკე. ისე მაგარია მეფე. უკვე მაგარი გაჯი მეფე. ჩვენ დროში მეფე. სავიზიტო ბარათი რო აქვს მეფე. და მობილური და მეილი რო უწერია. რო რეკავს მანანადეი და მეფე ვარ. გიორგის ჩამოუშვებთ ეს. რაღაცნაირად ღერთორი ხა ბევრ ქვეყანაშია ეს მეფე და იქაც ალბათ არის იგივე სიტუაცია. სასახლე უნდა უშენოთ? ან სასახლე ან კაისა მოთახიან. სამე ცენტრში, პეკინზე. პეკინზე. მეფე რო პეკინზე ცხოვრობს. ელექტრონიკის თავზე. ტაქსრო იძახებს, ნო როგისმენთ, ტაქსის გამოძახება გინდა თუ არ ვიცი, რომელიღაცა ტაქსის ოპერატორის გამოძახება და მისამართი გითხარით, მეფის რეზიდენცია, ა პეკინზე? და ისა ტაქსია ჩაშდა, მეფე ჩავისვი, მივდივარ არა. არა, ეხა როგორც ვითარდებით, ეგრე არ მოუწევს მეფობა, მაგრამ თუ კიდე რაღაც გაგვიჭირდა და არა, სიმბოლოთა თუ ყავდეს მეფე რაღაცნაირი. ნება ყოფლობით იყოს ინტერნეტივით რა. ვისაც უნდა ყავდეს მეფე და ვისაც არა. ვისაც გადაიხდის, ვისაც არა. ხო, ეგრე ყავდეს. ხო, პოლიც უნდა ვიხადოთ? აბა უფასო მეფე სადგინახია. უფასო მეფე მომინდომა. უფასო რა თქვია? უფასო არის უფასო, ალტრუისტი. მეფე ხო უნდა იცხოვროს დაფა. ხო, მაგრამ მართლა პეკინზე ხო არ იცხოვრო? სამსახური ხო არ ექნება რა? მეფეა და იქ ბანკში განვადებებზე მუშაობს. მაგარია. სამ მენეჯერი შედიხა თეგეტაში და საბურავების ტიპი და განვადების მენეჯერთან მივიდა და იქ რო ტახტზე ზის. არა, ეს არის ზერო. ეს არის ზიმნი არაგო. არა, თან შენცი შემიდი ხარ რა. სანამ შეხვალ ჯერ საყვირები. არა, ეს ზერია. და შედიხა. ქვენ აუდიდებულესობა. არა, არა. სინთეტიკაზეთი და. არ მაგარაცი, მეფემ თვითონ არ იცის, იმიტომ რომ მეფეა და რო არ შეერთხოს ესე ვეზირის გახადა გადახედა. ვეზირი მოვალა ყურში ეტყვის რაღაცას, არა გვაქვს. და მე ვიღაცა არა. არა გვაქვს კი არა. შესთანდეც მაგარია. იქ რო აცხადებს ვეზირი, მყიდველია მე უფეო. შემოუშვით. ისა რას გიპასუხებს იცი მე? სინთეტიკა ავიღო თუ ნახევრად სინთეტიკა? არ ვიცი მე ეტლი მაქვს. ეტლი დადი ისაბა. მე ფერმე შავს მაგარია. ძმაკაცთან რო რჩება გამე? ხოჩე მეფეა, ადამიანია კაცი რა. თქვენა გაგიშთით ვეზირებს იქ მოასვენ. აუ ვეზირები ეყოლა. ხო აბა. ანუ ძმაკაცები არ ეყოლება, ვეზირები ეყოლება. ან ვეზირი ძმაკაცები. ხო, ნუ. არა, ვეზირებიც ეყოლება, ძმაკაცებიც ეყოლება. მეფი ძმაკაცი ზადგაგიგია. და ისა ჩერეს ვეზირი ძმაკაცი.
ძალიან მაგარი არის მადის მაგათი მეფეს იცნობ. რომელ მეფეს? პეკინელს რა. და ვეზირებს რომ მანქანები ყავთან ორი ვეზ 001 და სხვათა შორის თვითონ ბაგრატიონების ნაწილიც არ აღიარებს. არც მე მკვიდრად და არც მე მეფედაც არ. ისე მეფეს რა ჰობი უნდა ქონდეს? ნუ ერთი ნადირობა. ნადირობა უნდა ქონდეს? არა, ბათევზობა. მატლი. აი ეგ არასერიოზულია, წარმოიდგინე ძველი დრო და რაღაცა მე გაგიგია. დიდო მეფეო არ არის მეფე, სად არის მეფე თევზაო? რაღაცა და კაუჭი უჭი. რაღაცა ერი გიტევს, მოიცა ერთი წამი რა. თანამედროვე ჰობი უნდა ქონდეს, მაგალითად ბინგო. Тоже старался. 28. Э, ну это жука, вигаца да мефе. Табло. Так тагес, дидо мефео. Агрезелеба икнеба. Да эс гагрезелеба икнеба, ари. Скрин. მე დავხატე. ყვიტილი. მე დავხატე. ჯანელდას უზრდელობა გამოუვიდა. ის ფაში. ორი წელი პატარა ო მე სურუსულად მაგ ა ტოტალიზატორი როა მანჩესტერმა გამისხმე და იმას რო ელიზაბეთ მეორეს რო ორი კაცო რას მიკეთებ მაგა აი ეგ რეალზია სამეფო კლუბი ეძახედა ო არ ვიცი არა ცოტა რთული თემაა ხო მაგრამ არა რაღაცა კარგი მხარეც ხო ექნება მაგას თანამდებობებიც იქნება რაღაცა იმაზე სამეფოში ხო? აი თანამედროვე პულტის მჭერელი. პირველად გადართ. აუცი. თვითონ ხوار გადართავს. თვითონ არა. კიდე რა შეიძლება ისეთი თვითონ რო არ ეკადრება. ეხა თანამედროვე ცხოვრებაში მეფემ გაღვიძება. ვიღაცა Facebook-ზე დაალაიქე, დამლაიქებელი როგორ გათაგული როა მეფე. ა მე პერო დათაგულია. მე ნუკა ზუკა ვიღაცა და მეფე. დაბლო აქ თაგეს დიდო მეფეო. დაქტაგეს რაღაცნაირად ჯერ ძველ დროშის კარგი ისეთ ყიფი. კახელები გვაში არებენ. ხო, მაგრამ თვითონ მეფის ძინავდა გიმდენ კი არ არის ხალხი, რამდენადაც ამ მეფეს მე მოყვება. მე თავადი ვარ, მე ისა ვარ, კარისაზნაური, მე ჰერცოგი ხო. მე გლეხი. არა, მე გლეხი ვარ. მე ხიდაცისთვის ისე ვარავინ არა, დააწია თავი წავიდა, ეგ იქნება ისე რა. ხო და გამოიწვევს სოციალურ კონფლიქტს. კლასობრივსაც და სოციალურ. მე მაგაზე ერთ ამბავს მოგიყვები, ერთხელ თან უნდა გვეთამაშა ფეხბურთი. ამაზე რა ხან ამბავს უნდა დაიწყო გლეხია. ხო, ეგრევე ის ხო. ენდე ჩემ წანე გამოცდი. ხო და ჩვენმა გუნდმა გადაწყვეტეთ რომ მილანის ფორმები ჩვენმა გუნდმა გლეხებმა. მიწის მუშებმა. ხო, გლეხი ვარ, ხო? ეხა მომისმე, ძმაო. ხო და ვინ მოიწერდნენ ბარემრო ჩამოყალიბდეთ რომ ზემოდან არ უყუროთ იკო შენ აზნაური არა სერიოზულად არა ვიცი არა ხوار გაგიგე სანზონაში დავიბადე გავისარდე აზნაური გამოვდივარ ხო სანზონის კი არა ხوارი კნას სანზონს კი შენ ეს გლეხი გლეხი მეც ხო და მივიდი მეცა მაისურებს უნდა დავაწეროთ გვარები უკნიდა და დინამო სტადიონთან ერთ-ერთ მაღაზიაში აწერენ და მივედი ვიღაც გოგონა უთოთი გადაყავს ასოებ. და რა გვერდ დავაწერო მეკითხა, მეთქი ჯანელიძეთ. ე, ჯანელიძეები ჩვენი ბატონები იყვნენ. ეს მეუნე. მე თვითონ გლეხი ვარ, ნეტა ის ვინა რა გვარია. გლეხის უმისია. ა როგორც აღმოჩნდა გლეხების შორის ერთი აფერისტი გლეხი. ვიღაცები დააკო იმას. ვიღაცებს აფუა. საინტერესო თემა კიდე რაც არის, ხო, დემოგრაფიული აფეთქება იმაში, რა ქვია, ზოოპარკში, ქართაქ თბილისში. იაგუარს შეეძინა სამი პატარა ბოკვერი და ლომსაცავთ. რასაც ულოცავთ და ვეფხვსაც შეეძინა სამი პატარა ბოკვერი, რაც მართლა ძალიან კარგია და სასიამოვნო არა.
იაგუარი. და აქ უნდა იყოს ზოოპარკის დარაჯი კმაყოფილი დადეს. ხო და მე მგვანა ნოიწახე. ისე უცნაურია, საერთოდ ძალიან იშვიათობაა, რომ არა თავისუფალ გარემოში ესეთი იშვიათ ცხოველები გამრავლდნენ. ჩვენთან ეტყობა რაღაცა, ქართული ჰაერი, ხო იცი რა. აი, გარი რა დალოცვილი ბუნება როგორ. თან რა ადგილზეა, გმირთა მოედანთან. გმირთა მოედანთან და იქითაც გზა გაუხსნეს, რომ რაც შეიძლება მეტი გამოუნაბოლქვი ჩავიდე ცხოველებთან. და აქეთ ჩამოდის მდინარე ვერა, რომელშიც წყალი არის სადღაც ვერე, წყალი არის სადღაც 10%-მდე დასული უკვე. დანარჩენი რაც მოედინება სულ ხარშმე. ეთერში არ იტყება. ის 80%-ი ხო? ეთერში კი არა, ვიწრო წრეშიც ვერ იტყვი, რადგან მოედინება. და კიდე ძალიან საინტერესო ინფორმაცია ერთი უკვე ისეთ მასშტაბური ინფორმაცია ლედი გაგა ყველა მიცით ალბათ ხო აპირებს რომ კონცერტი ჩაატაროს კოსმოსში მართლა აპირებს ეს განცხადება გააკეთა რომ არ ვიცი და ვის უნდა უმღეროს ეთქობა ზემოდან უნდა რომ დაგუმღეროს ეს ზემოდან უნდა დაგუმღეროს რა კოსმოსიდან კონცერტი უყურებთ ლედი გაგა ყველამ რო უყუროს ხო? საქართველოს და გამოჩდება. რაღაც პერიოდი მოუწევს, ის ხო ზემოთ იქნება და რომ შემოუბრუნდებით, რაღაც ერთ-ერთ სიმღერას მოუსმენთ. ანუ ჩვენ ისეთი ბედი გვაქვს, რომ ის 5 წუთში შემოვლის და აქ ყოველთვის შესული იქნება ტასასმის გამოსაცვლელი. სულ ცარიო სცენას უყურო. ეს გადასახდელი იქნება? ზემოთ. და როგორ იქნება, იცი? მარტო ახედა თუ აიხედა და ცოტა წაიცეკვე, უკვე დისკოტეკაზე ხო? აუ, თელი დედამიწა იქნება დისკოტეკაზე, ხო? ლედი გაგა იქნება ზემოთ. თვითონ იქნება მაგარ დღეში. მაგის კონცერტებზე ხო ძირითადად ღერის და ვიღაც ბიჭები ლოკავენ. უწონადობაში ხო ვერ მიწდებიანე? ინგლისური. ეი, თანე მოგითხრა რომ ძალიან კონცერტულად დაცვია თქო არც, რო ახედავ. ბავშვი არ უნდა ახედო. სააზე რო ეწერება 18 პლუს. კაი, მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ზალს ვაკავებ. მე ფურავ, მე როგორ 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 მე ფურავ თუ რა ხდება შენსკენ როგორ საქმე? ისა რა ხართ ლომები ვართ რა აი ეგრე მიდი და სულ ცნაურ ადგილებში ხედავ რა სად მაგალითად ანუ ამას სად არ დამინახავ ამას თვითონ რაღაც კონკურსზე ვიყავ ჯიურში ერთად ჯიურში რა გინდოდა ვინდა ქსაჯა კარგი შენ მაინც გინდოდა ხატვის კონკურსი მე კონკურსი იყო ხატვის კონკურსი ხატვის ეხლა აქ რა მოგიყვანა შედავას. აი, ეს პარადოქსების ქვეყანა. ხატვის კონკურსზე ვიყავ ჯიურში. და ჯიურში იყავ. და შენ შეაფასე. რა შეაფასე? ხო და ხარ გენდობი ჩემი ხმა როგორც გინდა ისე გამოიყენა თქო და მე მგონი ამარჩევნებზე მაგითი ანუ პარლამენტარი ვიდიქცეოდი ფაქტიურად ხო შენ რაღაცას ხატავდი იყურებდი თანხარხარებდი და მე თანხატავდი და ისე ხარხარები სწორი ხაზი ვერ გავა. ვერ გავა, სულ აი ესე, აი. და სწორი ხაზი ვერ გავა და გამოგივიდა დათო. და ახლობები. მოგიტანეთ საჩუქრები და რაც დავხატე, უნდა გაჩუქოთ. უი, ხო. და თან ვაჩვენო ჩვენს ჩვენი სტუმრების სახურადღოთ. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა სტუმარი რაღაცას შუქნის და დაითვალისწინებს. მაგრამ საერთოდ იგი დასწრება ხოლმე? არა, პირიქითაც არ ხდება, მაგრამ ნუ ეს არის. ჯერო ჩვენ გვაჩვენო და მეორე ხალხს ვაჩვენოთ, არ შეიძლება? არა, მაშინ ჯერ ხალხს ვაჩვენოთ და მე და ხალხმა გადაწყვიტოს. ხალხმა გადაწყვიტოს. გავიცინოთ თუ არა. დავწყებ შენ. ჩემგან. ბევრი ვიფიქრე როგორ უნდა გავაკეთო რა, რა ვქნა, რა ვქნა და ტექსტი მივაწერე აი ესეთი. გაგრძელება იქნება. და ეს გაგრძელება იქნება არის სკვირ. საჩენ. ცვირი ჩამოდე ცვირი. ეგ არის. აჰა. თუ აკეთე. აჰა. აკეთე, აკეთე. ეხლა აი ეს დიდი კაცი. არის ესეთი ფაქტორი ნახევარი საჩუქარი მაგ ჯერ. ჯერ, გაგრძელება იქნება. ანუ ხო.
ხოდა. ეხა ეს კაი დიდი ადამიანი რომ ხატე ძლიერ ჩავტიე კაცო. და რაღაცნაირად ჩავტიე და დაპატარავებული ვარ და მეგრემოთ. მომეთი კამერასთან დავდო. მთელი ფურცელი რომ გამოყენებულია დააკვირდა. არის ძლიერ ჩავტი. საბაგერო ტანიანა ჩავეტია და იმისი ცხვირი არ დაეტია. ნუხარშურიანი, შენ ნუხარშურიანი. ეხლა გადავიდეთ შენი ჯერი. მე ზალიკო მხატავს უკვე ისე. ბავშვობიდან და უკვე ზეპირად ვიცი. არც გიყურებდი. აჰა, ჩვენი ირა. როგორც ყოველთვის ულამაზეს. არის განსხვავება. მანახე სად არის აქ იუმორი? ისე არ არის. იუმორი. როგორ არის აი კი. ერთ-ერთი. ეგრე დააპატარო. პასპორტი არის თათაცი ხმარ. აპირე. ისე არ მეფიქრე. იმას კენ მიატრიალე რომ კაცი. ეს რომ აი პირადობის მოწმობაში რომ ჩავატიოთ. ხა? სვათაშოს აქ უფრო კაი რაღაცა აცვია ვიდრე პირადობის მოწმობაში. კი, პირადობის მოწმობაში მაცურა აიაქსის მაიკა. ეხა შენ ჯერ მოდა და რა ეგეთ შეძელი? ეგეთ შეძელი და რა ისაა გახვალ თუ დარჩე? მაგრამ ჯობია მე გავიგე. ვაშკაცი ვარ მე, აუცი. არ ვიცი რა ვაშკაცი. აა სოკო? სოკო დაგიხატე სიო. ვიტო რა კაი გამოვიდა. არ მო ხო აი შენც კომპლიმენტი გითხარი რა. ზან როგორი გენური არის. რა მე თუ დაემართე ეს უნდა გავადიდოთ ისე. კამერო დაემატა. სოკოს სიყვარული მოგეხსენება რთულია. მადლობთ. ვინც ახა გადმორთო, ეს ჩაულებრივი სოკოა და რამე არ გეგონებ. დედრობითის კესი სოკოა თან სხვათა შორის. ხო. და რაღაც ხარბად კი უყურებს. რა კაცი, შეხედე რა, შენ გაიხარე ზანკო დიდი მადლობა. სამახსოვროდ გექნებათ ჩემ. ძალი ბეჭი, რატო მომაჭერი? არ ჩაეტია. ხო იცი ჩემი პროპორციები. ესე დაგეხარა. ესე ხო დავეტეოდი. სალუტ ძნელი ეკარი პროგრამის ხატვა. ჰმ. დიმადო. ეს გაჭი მე მაგ ჯადოსნური ხატავს. რა არის? თავარი რა არის? თავარი რა არის, როცა კი მას შევები რაქვია, აი კარიკატურას ხატავ. თავარია ის დაინახო რაც თვალში ყველაზე მეტად გეცემა. ანუ ჩემ შემთხვევაში არ გაგიჯერდა ეს. გამეკცად. შემთხვევაში გამეკცა. გაგძელება შემდეგ იქნება და აი ყველანაირად უნდა ეძებო რა გააკეთო ისეთი რომ იყოს სასაცილო. მე თუ მკითხავ ერთ-ერთი ურთულესი ხელოვნება. ჩვენ ხატო არ ვიცით. სამომავლო ლაპარაკობთ. თან ან თან ის უნდა დაინახო და დახატოს ასე ყო და თან არ უნდა ეწინოს ესეც ხო არის? და თან უნდა გავდეს კიდეც. ხო. არის ხო არის ვინმე დაგიხატია და აუ ეს რა არის მე ესეთი ცხვირი მაგ რა დამხატე ეს? და კარიკატურა შენ უბრალოდ აქ არ ამოვთ ორე გან. ანუ ვინმე კიდეც ხო არის? ჩვენ როგორ ვართ, იცი, ძალიან გვინდა რომ რაღაცის დახატვა შევძლოთ. უბრალოდ რამე ქნა? ხო, გვინდა რომ რამე დავხატოთ ყველა, რა. შენ ქონა გადაცემა, სადაც ბავშვებს ასწავლით, არის კიდევოთ, ხო? თუ არა, არა. გადაცემა ისწავლო გეხატო. ხო, გაიზარდნენ. გაიზარდნენ და შენ აღარ მინდა ხარ. შენ ქონა გადაცემა, სადაც ბავშვებს ასწავლით, როგორ უნდა ეხატოთ. ხო, რა მარტივ რაღაცებს თავიდან იწყებოდა მარტივი რაღაცები და მერე ჩანელა თურდებოდა, ხო? ხო, თან მარტივად ასწავლით, დახატეთ ეხა წრე. წრე მე რაღაცა სამხედრო გამოვიდეს ასაცილებლად. ხო და ჩვენ გვინდა რომ აი რაღაც ერთი გაკვეთილით თუ გამო რა აი რამე ავიღოთ რისი დახატვა გვინდა მაგალითად. მარგველაშვილი. ხო. არა, მარგველაშვილი საქართველოს დასახატე. მოდი ესე გავაგებ. მსხლის ხატვა იცით? კი, კაცო. დაგიხატავთ როდის? ყოველთვის. ხო, ძალიან ადვილია. აი ესეთი ფორმა აქვს ხალს. თავისუფალ გინდათ ხო? ამა დახატეთ მსხალი. მსხალი? მსხალი? მარგველაშვილი არ ჯობია. რამს რაზონის? მსხლიდან გადაიქცეს. ზალიკომას, ზალიკომას. ზალიკომას, ფისი უნდა და შეიძლება გაგიწეს. ხოდა ორ მანდაბრუმი. აა. აბა ბავშვებო. ვინ გამოდა ფასთან? შენ კუთხეში როდი გახარ? აი. ნუ მეკურე. ხო, კარგი. ის იმასგან იმისგან ხატავს მას. ჩუმეთი ყავს საკონტროლო სერი. მსხალი. ჯადოსნური ეს ფანქარი. ეს მსხალს არ აქვს. ჯადოსნური აბა რა არის, ბიჭო? მე დავხატე. ეს ყვიტილი. მე დავხატე. ჯანელდას უზრდავი და გამოვიდა. მსხალში. ორი წალი პატარა ისე რომ ჩახატოთ, რა ქვია. ხო, მოიწონე. ვაშლი.
რაღაცა მაიმუნობას გვახატინებ მე. აუ, აი მასალებლებს ზოგადად ეგეთი მაიმუნობა. ორი ვაში. ეს ტიანი ხალხი გიჭამი ეგ. ოჩა, ოჩა. ეს უზე ხარ გადა. ჩემს აგანში. ორი ცალი ვაშლი. ვაშლი, ხალხში ჩაყვა და ვაშლი ორი ცალი? ხო, რა გამოვა რა ხთ. მოკბეჩილი იყო? დაამკნო. მოკბეჩილი უკვე რეკლამა იქნება. აი, აი ხალხი რო გამოგვივიდეს ანუ რეკლამას ჩაში ჩაგვეთლება? ხო, აბა ერთი რა. ორი ვაშლი, ერთ ორი ტონ. ვერდი ვერდ ან მიწებებული, მიტყუპებული. ვაშლით უფრო გამოდის ის უზრდელობა რო დავაკვირდი. ხო, რაღაცა უნდა გამოვიდეს. იქ ქვევით გვერდზე 18 პლუსი. ზუსტად ქვემოთ, ზუსტად ქვემოთ გამოდის ეს ზუზუები. ხო, მე ზუზუები გამომივიდა. ეგ მაგას გასწავლეთ ხა, მე შემდეგ. ეხლა ამ ვაშში ორი ცალი ორი ცალი ჭიაყელა რო ჩახატოთ. ვაშში? ორივე ვაშში რო ჭიაყელები ჩახატოთ. ჩვენ რო გვიყურებდეს. თითო თითო ჭიაყელა? ხო. ერთი ხეთ ერთი ეგ. გვერდ ხეთში ჭიაყელა თუ წინ ხეთში თუ ზეთ ხეთში? აი რაღაცა ქვე თავ ხეთში. თავ ხეთში. თავ ხეთში. თავხედი იყიერებს. დიდათ იყოს მას გამოყოფილი ვაშლი. აი ზუზუ შე ხუთიანი ეს. თუ პაწაც კინტელა. ჩემი საუკეთესო მოსწავლე. ოშ შეგენაცო. თუ პაწაც კინტელაზე გამოყო მას. აუ რა უტანელი ბავშვი იქნებოდა ეხა რო წარმოვიდგა. უკვე უკვე მეზიზღება. ხალი რო წარმოიდგინე ხალხში რო ორი ვაშლი იქნება და იქ იმათ ვაშლებს შეგინდ რო ორი ჭიაყელა იქნება ეს ხალი რა დღეშია გაბადრული გაბადრული უნდა იყოს გაიღიმოს აბა გააღიმოს დაბოლილი ხალი ფაქტიურად რას ვასწავლე ამ ბავშვებს ხედა გაიღიმოს ჩემმა გაიღიმა აა მასწავლებ აა აუ რა кай რაღაც ხუთიანი ჩემს აგანში თუ ათიანი ისენია რა რა წერენ ხო რაღაც ჰელოვინის ყვახს და ემსგავსა ჩემ აა აი ჩემი აბა ვინიგებს ხალხი რა უნდა ვასწავლო ვინიგებს აი ჩემი ფუტბოლსანი მოსწავლე ესე რატო არ დაუკარით და შეიძლება ცუდია და ჯერ თქვენ ეს არ გინახავ ჯერ მსხალი ნახეთ დღეში მე თუ მკითხო არიან ხატურები ხო ხო ზეწოლა რამე ზეწოლა რა აი თენგიზ კიტოვანმა რაც გააკეთა ის არა იარა ხარა გეტყვი თვალჩაჭრილი და აიფონით ეგეთი მაგარი გაკვეთილი არ ჩამკარებია ცხოვრებაში. რა არ მოგწონდა, უნდა მოსვა ნახე. აი, ჭია ყელაზე ვიდაოთ თუ გინდა. სხალთან რა გინდა? აჰა, ეს შე. შენ გაიხარე. ხელის მოგიწერი აქ. ხელის მოძერი. რა ვიცი, რა დროს რაფასად გაიყიდე. არის აქ შანსი ამ ნახავს დიდად დაფასებისა. კარგი, ჩემსაც მე შევინახავ, ისე მე დავყიდე ჯობა. კაი. შედევრი წავიღე საშე. ჩემი რო არ დავისარვაჩუ ხო და დავუჭოდა. რა ხარ ვაჩუ და ფატა ის ხელმოწერა. ეგ არც უნდა გადავიდე. შეჭამე ეს რა. ავტოგრაფების წერის ხელოვნება. რა და გარგადაზერე რა. მანაც არის რამე ისა ტექი ტექი. ეგ ვერ ეგ. ბებია ჩემი რო ბებია ჩემი წერა რო არის ხო და ესე წერდა ზუსტად. მას მათაობის არის, მათაობის. მასოთ მას შენ ქალაქში ყავხარ შემჩნეული რომ დადიხარ მინი მოპედით თუ სკუტერით რა ვიცი რა მანქანით დადიოდი ამანდე თუ არა აა არის აა და სკუტერით ჯერ სკუტერით ვისწავლე მე გადავალ მანქანას დღეს ძალიან სასაცილო სურათი ვნახე ბოდიში რომ მეც უნდა მომეყოლე დღეს ვნახე ძალიან სასაცილო მოტოციკლეტით მოდიოდა პატრული ხო იცი რაღაც ხო თეთრი მოტოციკლი ხო და ვიღაცას მისდევდა და ეტყობა არ ვიცი რა მოტოციკლეზე ხო უხერხული არც მეგაფონი არა აქვს რა და კასკის წინანაწილი გაჩერე სად მინიხარ რაცო გადააჭერე გადააყენე და ეს მოსდევდა. და რა, მეც ყარემა მომიყო. ზალიკო რომ მოვიდა ჩვენთან, მოპედი მიაყენა, ჩაფხუტი მოიხსნა, შემოვიდა ოთახში და დათო მივარდა. მან ახე. მაიტა დამახურე და მე მგონი გადაშვა და გაწელა. ეს შეიძლება მოდა წვირი მომეწერეთ იმა. და აი მე ორმიხვიდე და რა დახატა ეგეთი. აი ავტოპორტრეტი დაგიხატავს? ძალიან ბევრი. მაშინ ვან გოგის ისთვის ვერ ვაჯობებ ვან გოგს, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი აქვს დახატული, მაგრამ
შენ არ გაგიჭირდება, შენ ძმას დახატავ და წერებს მიახალ. აი ძალიან ადვილია შენ. რა დაჟღალე, არითულება. ხო, არითულება, ხო, ამიტომ დავიდავანი. ხო. ფიქრობ ადამიანების ხატვა მიყვარს. და რა მაინტერესებს? ხატვაში, ხატვაში იგივეა რაღაც თქვა წერლობაში, რომ ჰუმორისტული რაღაცა დაწერო, იგივეა რომ კარიკატურა დახატო, ხო, ხატვრობაში. დაახლოებით ხო. მარტო კეთილ ადამიანებს ხატავ თუ გნიდებს? გნიდების ხატვაზე ყველანაირი ადამიანი. არა. ვერ საიდან ვერ მიუდგა ესეთი ხატვას. უკაცო თქვენ გნიდა ხატრობა. დიახ მე გნიდა. მეგობარო, დიახ თქვენ გნიდა. მე არ ვარ. გნიდებს არ ხატავარ. გუფურ სურათს რა ხატავს და რამოდენიმე კაცი რომ გამოტოვებულია. და მე რატო ვარ გამოტოვებული? ესენი გნიდები უნდა არი გამოვიდა. ესე მახო ეგ სურათი. ფასედება უკვე გიორგი რო დაიკარგოს და ამითი რო ივლია ნამოწნობაზე. ეს რა თქო არ გინდა ხო? უი აქ საერთოდ გავიარე და და რა მაინტერესებს? ესეთ კაცებს რო ბევრს მოიყვა. მე შეგეთყვი არ დადიან. ვიღაცებ ხო სოკოს მოიტანენ. კარგად იყიდება ნახატები? იცი რომ მოიჯა რაღაცა ეს ხელოვნება. კაცო, ყველაფერს თავიდანვე ნიკალა კიბის ქვეშ მოკვდა. ხო, მაგრამ ნიკალას ჰქონდა სახლი და თვითონ გაყიდა. რო ყვავილები ეყიდა და ეგ არ ითვლება. არ ითვლება? ხო და კარგად იყიდა ყველაფერს მოკვდა. მე თვითონ კითხავ არიან ხატურები. ხო, ხო. ზეწოლა არა მე. ზეწოლა არა. ეს ყველაზე ძალიან არ უხდება ხატრებს. ყველაზე ეწოლა. რო ხატავს და ვიღაცა რო გაქვს. აა, ხაზი. დადანდე. არა, საქმე იმაშია, რომ ნახატი რო იყიდო, ჯერ კარგად უნდა ცხოვრობდე. მე ნახატს იმიტო ყიდულობ, რომ კარგად რო ცხოვრობდე, იქ უნდა დაკიდო. ცოტა გემოვნებაც საჭირო. ხო, იქ კედელი უნდა. პრობლემა რო არა გაქვს, პურის პულის არ არის. ხო. ანუ ხატორი ხატავს და აკონტაქტებს. იცი, კიდე იცი რა მაინტერესებს. კიდე რა გამიგეც, რომ ხატრები რაღაცნაირი ხალხი არა. ვერ არიან კარგად. ხო, აი რაღაც ეგეთი სტერიოტიპი არსებობს, მაგრამ მაინც არ მჯერა. არ მჯერა? და შენ გაქვს რამე ეგეთი, რომ აი სივრცეს ხედავ. აი ხა, ესა მუზა უნდა მომივიდეს. სივრცეს ხედავ და გამოიცი. ხო, ნუმეფარებით. ან წვიმა მაჩუქეთ ხალხო, რომ გადმოგცეთ და რაღაც ეგეთები ჭირს. ეგეთი რომელი მხატვარი ნახე, მომი. ხო და არ ვიცი რა ეს სტერიოტიპი არის. ხატრის სტერიოტიპი არის. ან ხატრის გიგონებენ რა. რეჟისორისაც და ხატრები ბერეტი ცოტა გვერდზე. ხო გამოდით. საფიქრებული უყურეთ რა. ანუ გიგონებენ? ანუ ზეწოლა ამაა. ზეწოლა, აშკარად ზეწოლა. არა, ეს ნორმალურია. ბავშვთა ცენტრი გახსნა, მიხვდა რომ ხატრები ხოლმე. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილზე. ეს არის კითხვა პასუხი დარბაზთან. შეგიძლიათ დასვათ ნებისმიერ შეკითხვა ჩვენთან, ჩვენ სტუმართან. დასვათან დახატოთ ნებისმიერ შეკითხვა. ან უბრალოდ კითხვა დასვათ, ან უბრალოდ რაღაც ისე. ეს უახალი ხალხია რაღაც. არც ერთი ამყავს ნანახი ეს. დიგისმენთ. ის მაინტერესებს გარდაცვალების გარდა რა უნდა გააკეთოს ხატვარმა, რომ აღიარება მოიპოვოს. ჯერ უნდა დაიბადოს. გარდაცვალებას რო ეცი, თუ შეიძლება. აი, თენგიზ კიტოვანმა რაც გააკეთა ის უნდა. უნდა დაამხოს ედუარდ ჩევარდნაძე კი არ ზუიად გამსახურდა. და გადაწვას რომელიმე მსხვილი ქალაქის ცენტრი. და პრობლემაა, შეიძლება შვიდად იცხოვრო და ხატო. შემდეგი შეკითხვა? დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. ზალიკო, თუ ხონია შემთხვევა რომ კარიკატურა უფრო ლამაზი გამოსვლიათ ვიდრე რეალური პიროვნება? საწაიო შენ. არა, არა. იმედია მე არ მეუბნა. უახლეს შემთხვევებს არ გულისხმობ. აგერ არის, აი ჩემი ნახაგი, აი. აი. ეგ ნახა. ამ ხალხს ვატენი ყველგან და არ გამომდი. არა, ხო არიან ეგეთი ადამიანები, რომლებიც მოარული ცოცხალი კარიკატურები არიან. მე ვცდილობ ხოლმე უფრო ისეთი დავხატო, როგორიც უნდა ყოფილიყო. და ესეთ ადამიანს კარიკატოგენული ქვია? ალბათ. კარგად გამოდის კარიკატო. მე ძალიან კარიკატოგენული ხართ. ხო, ეგრე რო ეტყვი ლამაზ გოგოს. ისო თვალებს დააფახო. როგორი? როგორი მიგაიქრა კორუმპირებული. რაღაც შინაგანი მზე რა არა გაქვს? აი რა, რა ადამიანს შეხედა და რენტგენი დახატო. ვიძულ ზეგაც პრობლემები. სამკურნალო.
კეკეში კენჭი გაქვს მე თუ გინდათ არ დავხატავ მაგრამ მაინც გაიცი არა რო იცოდეთ შემდეგი შეკითხვა დიახ გესალმებით არჩევანი საშუალება რო ქონდათ რომელ საუკუნეში დაიბადებოდით ოღონ საქართველოში მე აღორძინების ხანაში მე დავიბადებ ოღონ მე ვიქნებოდი ზეზუა მე და მზია მორჩა მე დავიბადებოდი 56 წლის წინ ჯორვილაში გაზუსტად იცის ვისთან იძმა კაცებდა არა არა და მე რა იყო და ბიჭო რა არის რა ნუ მეტენები რა არის ბედი ერთად დავიბადეთ ერთად გავიზარდე და მე აგერს იყო მაიმ და ისიც ვიცი ვის გადავაწერინებდი პირველი სკოლა და ბავშვის მონათლინებდი შესაბამისად შემდეგი შეკითხვაში სწავლე ვისაწერინები იქნებ ის ეხა გაიზარდოს და რაღაცა დადგეს რა იცი ყველა სასავალი ვიცი და ვერცეც ჯერჯერობით ვერაფერსში ვერ გამოიყენა ისმენთ გამარჯობა მე სტუმართან მაქვს შეკითხვა ორი კურთხლის დახატო ერთდროულად შეგიძლიათ ერთდროულად რა შემიძლია ორი კურთხლის დახატო ერთდროულად თუ შეგიძლია არა დაჭერა გამიგია რა დახატო ხო და შეგიძლია არ მიცდია მაგრამ მიდი აბა მიდი მეორე ჯანოსნობი ფანქარი რო არა აქ აქ ჯანოსნობი პასტა ხო მიდი აბა რომელი ხელი აქვს ფორმაში არ დამიხატია აი ესე ბიჭო ეს რა ხატავს აი ჩმეჭა აი ჭრა აი ჭრა ისა რძია კაცო აი ჩმეჭა მე ხო ცაცია ვარ და ეს ცოტა 10 და ხელი ცოტა მიშლის კაცო არა უშავს აუ რა ძნელია აი ვაიმე სიჩუმე დარბაში. მეცა? მაგას რომ არ მაიმუნობა არ მიუხატო მანდო. აი. ორი გულდოი. ეს მანეთ გულდოი. მარტივად და ამასაც ფასი დაედება და ამიტომ ეს უკვე ვირტუოზული შედევრია. ეხა ცხენის წინ მორბენალმა უნდა დახატო მგელი. გარტულ და გარტულ. მე ნინა ესე თუნდება ყველა. შემდეგი შეკითხვა? დიახ. აბა ორი მიკროფონი თუნ დასვამ შეკითხვა. ანუ რომ არსებობდეს ლარნახევრიანი, ორლარნახევრიანი და 15 ლარიანი კუპიურები, ვის დახატავდით თქვენი აზრით? 15 ლარი მე მგონი უკვე გასაგებია. ლარნახევრიანი გასაგებია. და ასე შემდეგ. ნუ მომიგები რაღაცა. შენი მსხალი ახატია. აჰა, ესეც სადღაც რომელი ლარი და 55 თეთრი რაღაცა. ლარი და 50. ლარი და 55 თეთრი დაჯდა ე? ის ხო. ორი ლარის მარტო პასტა მივალია ზე. ეგეც არის. მაგრამ მე ხატავდი. ხედავ, ეს იქნებოდა ფასი დაემატოს. აკლდება ესე. კი. გადააქცევა. კაი, მოდი გადავიდეთ მეოთხე ნაწილზე ჩვენი გადაცემის და ეს ბოლო ნაწილი არის რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემა. დიახ, გიორგი. მე ის მასწავლა რომ დღეს კი ვიხალისეთ, მაგრამ ის მეფე მართლა თუ გახდა მეფე და აიღო ძალაუფლება ხელში და თუ გამოგვიძახა ძელზე გასასმელად, იცოდეთ, მე თითქმის არაფერი არ მიხუმრია. გეგეჩენ. აი ის იყო. დაუშვიროთ ყველა. პეკინზე როარ გაკრული და გაროზგვა რომ აქ მოშიში. არა 40 როზგი. ციშ, თუ ვიღაც ხრამში გადაჩეხვაც მოგიხდებოდა. როზგი თუ ვერ გამოუჭერიო. ხრამი кай. არა, მეც რაღაც მსგავსი მასწავლა. ანუ ეს მართლა მეფე და რაღაცა ესე თუ მოხდა. სადღაც 17-18 წელიწადში შეიძლება კაკავაზე მესე დაამთავროს გადაცემა, რომ დღეს ამით გემშდობით, მეფე ნასვამია და 500-იაცია და მაგის თავი არ. და გავიძურწებით და წავალთ აქედა. მე რა მასწავლა? ესე მხატვარს არ უნდა ენდობა, ერთში არ უნდა დაუჯდეთ ორი გადაგრევს ახლა სადღაც და მეფის მხატვარი რომ მოვაქა და რაღაცას რო იტყვის. კიტოვანებს და მხატვრებთან ცოტა დისტანცია დაიჭირე თო. ეგეთი რაღაცა გამორდა ხატავ შენ. ის ცალთვალ მეფის ამბავი რო არ. ესე თვალ ჩაჭიტული. ის არა, იარა, არა, გეტყვი. თვალ ჩაჭიტული და აიფონით. რატო შენ? მე მასალაც დღევანდელმა გადაცემამ რომ
ბებია რომ ყავდა თავადი და დედა რომ ყავს აზნაური, დროა მოუქეკო საბუთები და ძვლები. რაიჩი გაშიგა. ო, აბა. რომ მოდის ეგეთი. Ну მე მასალა ამ გადაცემ ამის რომ ჯერსეც პროფილში აღარ უნდა დავიჭი და პირდაპირ უნდა ვიჭი. ანკეფით დღეიდან. და მეორე ის რომ ყოველ შაბათს უყურეთ კაცების შოუს. დიდი მადლობა.